მოგესალმებით. დღეს ვიმყოფები ქალაქში. ქალაქში, რომელსაც ბუნებრივია უწოდებთ დედაქალაქს. ქალაქში, სადაც უდიდესი პატივითაა აღმართული დედა ქართლისა. ქვეყანაში, რომელსაც ასევე ძალიან დიდი სიყვარული და პატივისცემით მოიხსენიებთ როგორც დედა სამშობლოს. მიუხედავად ამისა, ქალთა მიმართ ძალადობა მზარდია. ქალთა ემანსიპაციის და გაძლიერების საკითხებმა ძალიან საინტერესო რესპონდენტთა მოგვიყვანა. დღეს ბიომეტრიის სტუმარია ქალბატონი ნესტან ყამბაშიძე. მოგესალმებით ქალბატონო ნესტან, ძალიან დიდ მადლობას გიქცით იმისთვის, რომ ამ რუტინაში, ყოველდღიურ ქაოსში იპოვეთ დრო და დღეს ბიომეტრიის სტუმარი ხართ. მადლობა მოწვევისთვის. ვფიქრობ ძალიან საინტერესო საუბარი გამოგვივა და საინტერესო იქნება თქვენი მაყურებლისთვის. დარწმუნებული ვარ, რომ საუბარი თქვენთან იქნება საინტერესო. თავისუფალია საქართველოში დღეს ქალი? დასმული კითხვა მარტივია, რა თქმა უნდა, მაგრამ პასუხი არ არის ასეთი მარტივი, თუმცა მარტივად ვუპასუხებ და გეტყვით, რომ არის ქალი საქართველოში თავისუფალი და იყო ქალი საქართველოში თავისუფალი. რაც გულისხმობთ უფრო კონკრეტულად მაყურებლისთვის, რომ გასაგები იყოს, მაშინ რატომ ამდენი ბრძოლა და ის ინფორმაცია, რაც ყოველდღიურ რეჟიმში მოედინება ჩვენთან, თუნდაც ნეგატიურ კონტექსტში? გადაცემის დასაწყისში მე ვახსენე, რომ გახშირებული ფემიციდი, ქალზე ძალადობის ფორმა, შევიწროვება პროცენტულად ბევრად მაღალია, ვიდრე მამაკაცის შემთხვევაში. რა პრობლემას თან გვაქვს საქმე და რატომ ამდენი მანკიერი გამოცდილება უკანასკნელი წლების განმავლობაში? საინტერესო კითხვაა და შევეცდები, რომ საინტერესოდ გავცე პასუხი, რა თქმა უნდა. რა პირველი, რაც არა მარტო ქალი და კაცი ასე არ გავყოფ ამ შემთხვევაში, ადამიანმა უნდა გაათვითცნობიეროს თავისი არჩევანის თავისუფლება. ანუ თავისუფლება არის ის ცნება, რომელსაც უნდა მიაღწიო თავად. ამაში ვერავინ ვერ დაგეხმარება, ვერავინ ვერ გაგხდის თავისუფალს. რამდენიც არ უნდა მოინდომოს ადამიანმა მეორე ადამიანის თავისუფლება, მეორე ადამიანს მიანიჭოს თავისუფლება, ეს ცოტა რთულია, შეუძლებელიც არის, თუმცა არ მინდა ვერ ვიქნები თავისუფალი. ამიტომ სწორედ ეს რაღაც ესეთი პრობლემა ჩანს ახლა თქვენ დასმულ კითხვაშიც და საზოგადოებაშიც, რომ თავისუფალი არჩევანის დეფიციტია. არ ვიცით საერთოდ ეს ცნება რა არის თავისუფალი არჩევანი. და შესაძლებელია ვართ კიდეც თავისუფლები და ამას ვერ ვხვდებით. გგონია, რომ ვიღაცა რაღაცას გვიკრძალავს, ვიღაცა რაღაცას გვიშლის და ჩვენ თავად უკრძალავთ ზოგჯერ ჩვენ ცხოვრებას რაღაც რაღაცებს. და აი ვამბობთ, რომ იცით, ეს არა, არა, ეს ამას მე ვერ შევძლებ, ამას ვერ გავაკეთებ, ამნაბიც ვერ გადავდგამ. და ამ დროს რომ გადადგა, რომ გააკეთო, შეიძლება არც არავინ არ დაგიშალოს ეს თავისუფლება. უნდა იბრძო, თავისუფლებისთვის უნდა იბრძოლო, ხო? ეს მარტივი ცნებაა და უნდა იბრძოლო ნამდვილად თავისუფლებისთვის. და როგორ უნდა იბრძოლო? თუ არ გაათავისუფლებ საკუთარ თავს. თუ არ მოიპოვებ საკუთარ რომელია ეს გზა გათავისუფლების? ეს არის შინაგანი თუ გარეგანი პროცესები, თუ ეს არის შერწყმული ორივე კომპონენტი? თავდაპირველად, რა თქმა უნდა, შერწყმული პროცესებია, მაგრამ თავდაპირველად შენი შინაგანი თავისუფლებით იწყება, სულის თავისუფლებით იწყება. იმით გაარკვიო კარგად, რა გინდა, რა არის შენთვის ღირებული, როგორ შეუთავსებ შენ საქმეს და შენ თავისუფლებას ერთმანეთს. საქმე, რომელიც არ განიჭებს თავისუფლებას, არ უნდა გააკეთო არავითარ შემთხვევაში, ხო? იმიტომ რომ თავისუფლება ბედნიერებაა და აი ზუსტად თუ არ ახარ თავი, თუ შენი საკუთარი სული არა გაქვს თავისუფალი ადამიანს, შინაგანი სამყარო არა გაქვს თავისუფალი, რა თქმა უნდა, თავს შებორკა. თუმცა ეს თავისუფლება და არჩევანი თავისუფლების ხომ ქალბატონების გარკვეულ წრეს შეუზღუდეს, წაართვეს? ხშირ შემთხვევაში თუ ეთნიკურ მრავალფეროვნებას გადავხედავთ, დაბადებიდანვე მოუკლეს არჩევანის თავისუფლება. ამ შემთხვევაში რა მოდელია და რას უნდა ვეფიქროთ? იცით, ჩვენ ახლა საუბრობთ ქართულ ქალზე ძირითადად ამ მოცემულობით. ამიტომ ქართველი ქალის, ქართული მართლმადიდებლური რელიგიის ფუნდამენტი ყოველთვის იყო თანასწორობა. ამიტომ მართლმადიდებლური რელიგია არ განიხილავდა ქალს და კაცს ცალ-ცალკე ცნებით. მისთვის ადამიანი არის ადამიანი, ქალი და მამაკაცი. შესაბამისად, რაც ევალება ერთს, ევალება მეორეს. რისთვისაც დაიშჯება ერთი, დაიშჯება მეორე. ანუ თავისუფალი, თანასწორი უფლება აქვს ქალსა და კაცს. მე ასეთ ქალებზე ვსაუბრობ, ვისაც გათვითცნობიერებული აქვს თავისი დაბადება, რომ ის ადამიანად დაიბადა და მას შეუძლია გააკეთოს თავის შესაძლებლობის ფარგლებში ყველანაირი საქმე.
თუ რაიმე თავისუფლებას ანიჭებს და არაკეთებს, აქ მაქვს პრობლემა, რომ ეს არ შეიძლება იყოს ვინმეს ბრალი. ეს არის შენი არ გადადგმული ნაბიჯების ბრალი. იმ თავისუფალი არჩევანის არცოდნის ბრალი. ცოტა ხომ არის ჩვენთანაც დეფიციტი ცნობიერებისა, ცნობიერების ამაღლება გჭირდება აუცილებლად, განათლება გჭირდება, ბევრი წაკითხვა გჭირდება, რას გულისხმობს თავისუფალი არჩევანი. ანუ შენი თავი შენ უნდა შექმნა თავისუფალ ადამიანად. რა თქმა უნდა, აკრძალვებით, ხო? ჯერ თავის თავზე, შენ თავზე გაბატონდე, შენ საკუთარ შინაგან სამყაროზე იბატონო კარგად, რომ მერე გაარკვიო რა გინდა ამ სამყაროში შენ. რისთვის იბრძვი, რისთვის იღწვი? ქართული ღირებულებებით ახლოს ევროპასთან და ევროპულ ოჯახში. რა იდეა და კონტექსტი ამ შინაარსის უკან, რომელიც მე-19 საუკუნიდან გააქტიურდა? ევროპული ოჯახის წევრი არის ყველა ის ქვეყანა, რომელსაც ჰქონდა ბერძნულ-რომაული კულტურა. ჩვენც ვიყავით ამ ოჯახის ნაწილი. ამიტომ ეს საკითხი, რომ ევროპელობა გვინდა საქართველოს, ევროპელი არის საქართველო, ევროპული კულტურის ნაწილი ვართ ჩვენ. აქ არაფერი არ არის ახალი. არჩილ ჯორჯაძე წერდა, რომ გაევროპელობის საკითხი საქართველოში თავიდან იწყებოდა. ვიყავით ჩვენ ევროპელები და ეს საკითხი რაღაც პერიოდი მიჩუნდა, რაღაც სივრცე დაიხშო, მაგრამ იწყებოდა. ჩვენ არ გამოვსულართ ეს კულტურა სად წავიდა? ეს ხო ევროპული კულტურის ნაწილი იყო, რაზეც ახლა ჩვენ ვსაუბრობთ. ამიტომ ჩვენ არ გამოვსულართ ამ ოჯახიდან. მაპატიეთ ქაპიტანო ნესტან, ჩაგეკითხებით, ეს არის ჩემი შეხედულება, შესაძლოა იყოს მცდარი, რომ თუნდაც ორი საუკუნის წინ ეს ევროპული ღირებულებები ბევრად უფრო ახლო იყო საქართველოსთან, ვიდრე ის დღეს არის 21 საუკუნეში. ალბათ ეს ჩავარდნაც უნდა ვაღიაროთ და მასაც აქვს ლოგიკური ახსნა. რატომ? რა თქმა უნდა, საერთოდ დროთა განმავლობაში ღირებულებების დევალვაცია ხდება, რა თქმა უნდა. თან ჩვენ ხა ვიყავით კლასობრივად ჩაგრული ქვეყანა, შემდეგ უკვე საბჭოთა რეჟიმის ქვეყანა და ამან რა თქმა უნდა იქონია თავისი გავლენა და რაღაცა ის ღირებულებები წეღან რაც თქვი დევალვაცია, ანუ უკან სვლა დაიწყო და ასე რომ ვთქვათ გაუფასურება რაღაც ღირებულებებმა, უფრო ზუსტი შესატყვისია გაუფასურება. კი, ეს მართალია, მაგრამ თუ ჩვენ ვამბობთ, რომ ვართ ევროპელები, ვართ ევროპელები და ზუსტად აი ეს თანასწორობა, ქალისა და მამაკაცის თანასწორობა არის ზუსტად ამისი მაგალითი, იმიტომ რომ ლიბერალური იდეოლოგიის წარმოშობის საფუძველი ევროპაში იყო ეს ფუნდამენტური საკითხი, თანასწორობა ქალსა და მამაკაც შორის, რომელიც ძალიან მჭიდრო კავშირშია ქრისტიანულ სარწმუნოებასთან და სწორედ აი ამ წიაღიდან იბადება ალბათ იდეა ლიბერალიზმის, როგორც თქვენს ნაშრომში ვკითხულობთ. ლიბერალური იდეოლოგია ეფუძნება მართლმადიდებლური რელიგიის ფუნდამენტურ პრინციპს. აი ზუსტად ეს პრინციპი არის ქალისა და მამაკაცის თანასწორობა და რატომ? რას ითხოვდა მაშინდელი ევროპა? მაშინდელი ევროპა ითხოვდა ქალის გათავისუფლებას, სწორედ ქალის გათავისუფლებას ითხოვდა. ქალისთვის სწავლა განათლების მიცემას ითხოვდა. ქალის რეალიზებას საზოგადოებრივი ცხოვრების ასპარესზე. და მაშინდელი საქართველო ამას არ ითხოვდა. ჩვენ ვიყავით მაშინ რეალიზებული ქალიც იყო საქართველოში, ასე თუ ისე განათლებასაც იღებდა ქალი, თუმცა აქაც გახდა საჭირო მაინც რაღაც. შეიძლება თამამად ითქვას, რომ ევროპულ სკოლას, ქართული სკოლა უსწრებდა ამ თვალსაზრისით და ერთგვარი ლოკომოტივიც იყო შესაძლოა ევროპისთვის, თუნდაც ის, რომ მე-19 საუკუნეში ჩვენ ყავდა მონარქი ქალი. ნამდვილად თამამად არა, უნდა ითქვას თამამად, შეიძლება არა, თამამად უნდა ითქვას, რომ უსწრებდა. და გეტყვით რატომ? ქრონიკას წარმოგიდგენთ, მოკლე ქრონიკას, ძალიან მოკლე ქრონიკას მაშინდელი ევროპული ქვეყნებისა და თქვენ კარგად დაინახოთ საქართველოს ამ სივრცეში. ნახეთ, საფრანგეთში გამოდიოდნენ ქალები, ჟურნალ-გაზეთებში ბეჭდავდნენ სტატიებს, რომ ჩვენ გვინდა თავისუფლება. და გაბედა ერთ-ერთმა ქალმა, რომელმაც თქვა, რომ ქალებს კი არ გჭირდება ემანსიპაცია, კაცი უნდა გახდეს ემანსიპიცირებული, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით ვართ თუ არა ადამიანები. აი ზუსტად ასე 1848 წელია ეს, როდესაც ჟურნალ „ქალთა ხმაში“ იბეჭდება ასეთი სტატია. ეხლა რა ხდება ინგლისში? ანალოგიური მდგომარეობაა ინგლისში.
ჯონ სტიუარტ მილი, რომელიც ქალთა უფლებების დამცველად მოევლინა მაშინდელი ინგლისს, ალაპარაკდა პირველად ქალთა უფლებების შესახებ, რომ ქალებსო იქნებ, ეს არის 1867 წელი, იქნებ მივცეთ ქალებს ხმის უფლების მიცემა. საერთოდ არ განიხილებოდა ქალი ინგლისში ამ პერიოდში, რომ ის იყო საზოგადოების წევრი. არ განიხილავდნენ. და წარმოიდგინეთ, ჯონ ლოკი, ჯონ სტიუარტ მილი, ეს ადამიანები, რომლებიც წარმოადგენდნენ მაშინდელი ლორდთა პალატას, ამხედრდა ლორდთა პალატა, რომ ჯენტლმენი ხალხი როგორ ლაპარაკობენ ქალებზე ინგლისის პარლამენტში. ამერიკასაც ვიტყვი, სენეკა ფოლსის განაწეს, სადაც 68 ქალი შეიკრიბა და მოაწერა ხელი, რომ ჩვენ ვართ ადამიანები, რომლებსაც გვინდა გქონდეს სიცოცხლისა და ბედნიერების უფლება. ეს არის ქალთა ემანსიპაციის საზღვრებს მიღმა პროცესები და რა ხდება პარალელურად ამ დროს საქართველოში? აი ხო, რა ხდება საქართველოში? ქალი არასდროს არ ყოფილა ასეთ მდგომარეობაში. მას არასდროს დასჭირვებია გამოსულიყო საზოგადოების წინაშე და ემტკიცებინა, რომ ის იყო საზოგადოების სრულუფლებიანი წევრი. აი აკაკი წერეთლის წერილიდან მოვიყვან ამონარიც. აკაკი წერეთელი წერდა, რომ ჩვენ უპირატესი ქვეყანა ვართო, რომ ქალი ყველაფერში პირველობაო, ქალს ერგო. და მართლაც ასეა, თუ დავიწყებთ დედა ღვთისმშობლიდანო, რომლის წილხვედრი ქვეყანაც საქართველოა, და ჩვენი განმანათლებელი წმინდა ნინოც ქალი იყო, ანუ არ გვაქვს უფლება ქალს არ ვცეთ საქართველოში პატივი. და მართლაც იყო პატივდებული ქალი საქართველოში. და წარმოიდგინეთ თქვენ, რომ რა დღეში იყო მაშინდელი ევროპა. და ჩვენ პირიქით დედა დღესაც ასეა, ხო, ითვლება ყველაფრის საწყისად და დედას ეთაყვანებოდა მაშინდელი საზოგადოება. თუ უნდოდა ქალს სწავლა, არავინ არ უშლიდა საქართველოში სწავლას მას. მაგრამ კიდევ ვიმეორებ, შეიქმნა ერთგვარი დახშული სივრცე, რის გამოც მე ეკატერინე გაბაშვილმა თქვა ასეთი რამე, რომ ჩვენ ქალებიც ავხმაურდით. კი, იყო ეს პროცესები საქართველოშიც, იმიტომ რომ ქალი აქაც იყო იმის მონ განიხილებოდა მხოლოდ ხელსაქმის მაკეთებლად. განიხილებოდა როგორც მხოლოდ დედა, მხოლოდ და, მხოლოდ ცოლი. იყო ცოტა ძირითადი პროტესტი მაინც უკავშირდებოდა განათლების მიღების შესაძლებლობას და არა პერსონად აღიარების თუ სწორად ვიგებ. კი, ნამდვილად, მაგრამ საქართველოში ის საზოგადოება, 60-იანელთა საზოგადოება, ილია ჭავჭავაძის ხელმძღვანელობით, ილია თავის წერილშიც ამბობს ამას, რომ ქალის რაც აქვს ბუნებითად, ის რომ დედა, ცოლი და და, გარდა ამისა მას შეუძლია აკეთოს ბევრი სხვა საქმე. ამიტომ აი ეს ძალისხმევა, მამაკაცების გვერდზე დგომა, მაშინდელი პროგრესული საზოგადოების, მოაზროვნე საზოგადოების გვერდზე დგომამ გააძლიერა მაშინდელი ქალი, სწორედ მან გააძლიერა. უნებრივია შედარებითია, თუმცა დისკრიმინაციის ელემენტი მაინც არსებობს. თუნდაც იმ გამოთქმაში, რომ ქალსაც შეუძლია, თუ გადავხედავთ დღევანდელი საზომით, მაინც არის რაღაც მცირედი, რომელიც თითქოს უპირატესობას აძლევს მამაკაც, თუმცა ეს შესაძლოა რელიგიურ-კულტურული ჭრილიდან იყოს გამართლებული, თუ გამართლებაზე ვისაუბრებ. რამ მიაჩვია ამას ქალი თუნდაც, ხო, და ჩვენი ყურიც ამავე დროს. თქვენ რელიგია ახსენეთ და იცით, რომ პირველი გაჩნდა კაცი, ხო, სამყაროში და მერე ქალი გააჩინა ღმერთმა. მე მაინც როგორი რაღაცა იცით, მე როგორც ქალი მაინც ვიღაცისთვის გავჩნდი. ამ შემთხვევაში მაინც მამაკაცისთვის გავჩნდი. ამიტომ ის ზრუნვა ჩემზე დაევალა ერთგვარად მამაკაცს, დაევალა. და აი ის, რომ მე სასათბურე პირობებს, რა თქმა უნდა, ბრჭყალებში ვამბობ, მიქმნის და ან ვითხო მამაკაცისგან, ეს ჩემში ჩადებული კოდია, რომ მე მისთვის მას რომ არ მოეწყინა პირობითად, ის რომ არ ყოფილიყო მარტო, ვთქვათ, სამოთხეში ბედნიერად, გავჩნდი მე იმ ერთ გვაროვან სამყაროში, მე შევიტანე როგორც ქალმა სიახლე. შესაბამისად, ვალდებულებას ხო გრძნობ შენ თავში მამაკაცი, რომ ეს, რომელიც ახლა ჩემთვის გააჩინა ღმერთმა, მას უნდა მოუარო და მოუფრთხილდე. აი ეს, რომ თუ გამიშვებ, რა თქმა უნდა შემიძლია, თუ შემიქმნი ამ პირობებს, რა თქმა უნდა ეგეც შემიძლია და მოვიხდენ და მოვირგენ. ჩვენ დაგვანახა დრომ რა შეუძლია რეალურად ქალს. ქალს შეუძლია ერთგულება, ქალს შეუძლია იყოს და იშრომოს შენ ზურგს უკან, ისე რომ შენ წახვიდე წინ, თუ ეს გინდა.
ბევრი რამ შეუძლია, ქალ შეუძლია გაზარდოს კარგი მოქალაქე. სწორედ ამას ამბობდა ილია ჭავჭავაძე. თუ ჩვენ გვინდა მივიღოთ კარგი მოქალაქე მომავლისთვის, განათლება უნდა მივცეთ ქალს. აი ეს იყო რომ მივიღოთ კარგი დედა. მივიღოთ კარგი, რა თქმა უნდა, კარგი განათლებული დედა გაზრდის განათლებულ შვილს, ხო? ღირებულებების დედას, რომელმაც იცის ღირებულებები, რა არის ტრადიციული ღირებულებები, რა თქმა უნდა, მას გადასცემს თავის შვილს. ამიტომ იყო რომ ქალი აუცილებლად უნდა გაერღვია ყველანაირი სივრცე ქალს და მიეღო განათლება. არ უნდა შეშინებოდა და გამოევლინა ყველანაირი შესაძლებლობების ძალა და უნარი. და მართლაც მოხდა ეს ასე, ხო? ეხლა დღეს ცოტა ისეთი მდგომარეობა უკვე გადარჩენის საკითხიც ჩვენზე დადგა, რატომღაც როგორ ვუძღობით ეს სხვა საკითხია და რამ ტკივნეულია ეს, მაგრამ ხომ დადგა ეს საკითხი და გამოვჩნდით კიდევ ერთხელ, რომ ოჯახების გადარჩენის საკითხი, სამშობლოს გადარჩენის საკითხიც ერთგვარად, რელიგიის გადარჩენის საკითხიც დადგა ქალზე. ევროპასთან დაახლოება თქვენთვის ფუნდამენტური ღირებულებების წაშლის რისკს უკავშირდება, როგორ გქონიათ? არანაირად, პირიქით. ევროპასთან კავშირი, ეს არის ჩვენი ფუნდამენტური ღირებულებებით დავანახოთ ჩვენი თავი ევროპას და დაგვინახოს მან ჩვენ. ზუსტად ევროპამ დაინახა ჩვენი ფუნდამენტური ღირებულება და ლიბერალიზმის ეს იდეოლოგია, ამხელა იდეოლოგია აღიარა, რომ ეს ეფუძნებოდა მართლმადიდებლური რელიგიის ფუნდამენტურ პრინციპს, ქალისა და მამაკაცის თანასწორობას, და ეს თანასწორობა არსად არ მოიძებნებოდა გარდა მართლმადიდებლური რელიგიისა. მართლმადიდებლურ რელიგიაში არის ქალი აბსოლუტურად თანასწორი მამაკაცი, არ განიხილება ქალი და კაცი, ქალი ადამიანი. ღვთის წინაშე ადამიანები ვართ ჩვენ, არა ქალი და არა კაცი. აი ზუსტად ეს არის რაზეც დაშენდა ლიბერალური იდეოლოგია, კლასიკური ლიბერალიზმის გულისხმობა ამ შემთხვევაში, რაზეც საუბრობდა ილია ჭავჭავაძე, როგორ ლიბერალიზმსაც ილია ქადაგებდა. აი ეს არის ეს ლიბერალიზმი ზუსტად, თანასწორობა და არანაირი განსხვავება ადამიანებს შორის. მენელ საცხებლე დედები არტოვებენ მხოლოდ მაცხოვარს. იდეურად რა დატვირთვის მატარებელია თქვენთვის, როგორც ქალბატონისთვის, კონკრეტულად ეს ნაწილი ქრისტიანული ცხოვრებისა? პირველ რიგში საამაყო, პირველადად, იმიტომ რომ ეს არის ზუსტად მაგალითი იმისა, როგორი ერთგულება შეუძლია ქალს. მეორეს ვიტყვი, რომ პასუხისმგებლობის უდიდესი გრძნობა მუდამ იდგეს ადარაჯოზე, არაფერი შეგეშალოს, მუდამ იყო ფხიზლად. ზუსტად ეს არის ქალის ერთგვარი თვისებაც, ნიშა ქალის ეს არის, რომ მას არა აქვს მოდუნების უფლება. ქალი უნდა იყოს მუდმივად ფხიზელ მდგომარეობაში, მუდმივად მღვიძარი, თვალს ადევნებდეს ყველანაირ პროცესს, იყოს ჩართული, არ ეშინოდეს, თამამად გამოდიოდეს საზოგადოებრივი ცხოვრების ასპარეზზე, თამამად ამბობდეს თავის აზრს და იცავდეს იქ, სადაც დასაცავია. ქალი მოღალატე, არ ვიცი, ძალიან მიუღებელია. და სწორედ ეს არის მენელ საცხებლე დედები, ჩემთვისაც და ალბათ ყველა ქალისთვისაც. ეს არის საწყისი, როგორი უნდა იყო ქალი. ეს არის მაგალითი. და აქედან იწყება საერთოდ ქალებში ქალის ცნობიერება. როგორი ქალი, აი როგორიც მენელ საცხებლე დედები. და როგორ გრძელდება ეს პროცესი ჩვენთან საქართველოში, მაშინ როდესაც პირველი ხმამაღალი განაცხადები ჩდება, ვინ იყვნენ ეს ქალბატონები, რომლებმაც გაუსწრეს დროს და თავიანთი პროგრესული აზროვნებით დატოვეს წარუშლელი კვალი ქართულ ცნობიერებაში. მოდი ბარბარე ჯორჯაძეს ვახსენებ აქ, რატომ? ბარბარე ჯორჯაძეს აქვს ერთი საინტერესო წერილი, რომ სადაც წერს, რომ თქვენ რომ მიმართავს მამაკაცებს, თქვენ როცა მიდიოდით ომში და ომობდით სამშობლოსთვის, ჩვენ გვებარა დანარჩენი სამშობლო. რა იყო დანარჩენი სამშობლო? ის სწორედ ეს რწმენა. სწორედ ის, რომ გადაერჩინათ ოჯახები. და ეს არის ზუსტად ის დანარჩენი სამშობლო, რაც ადამიანს გასწავლის სიყვარულს, გეუბნება, რომ უნდა იყო ერთგული. სწორედ ეს არის ქალი. მიდიხარ თამამად ომში, ხო? ეს არის მიმართვა, რომ მიდიხარ ომში და ერთი საქმე გავალია. უნდა გაიმარჯო, უნდა იომო, გასაგებია თითქოს, ხო? რამდენი რამ ევალა ქალს, უკან დარჩენილ ქალს. ოჯახი, შვილები და რაც მთავარია, რწმენის გადარჩენა, რომ სამშობლო და რწმენა ხო განუყოფელი მთლიანობა, ერთი მთლიანობა იყო. რწმენის ღალატი იყო სამშობლოს ღალატიც. ამიტომ ის ბავშვები, ვინც რჩებოდა სახლში ქალთან, დედა თან, ზუსტად ეს უნდა ჩაენერგა და ეთქვა, რომ თქვენ უნდა გაიზარდოთ ასე,
რწმენით, სამშობლოს სიყვარულით და ეს ჩვენ გვავალიაო, ასე მიმართავს კაცებს. წადით თქვენ და მოყვებით ჩვენ. სადაც გავჩერდებით, მოიხედოთ, სად გაჩერდა ქალი, ყოველთვის მიყვებოდა. Თუ არ უსწრებდა, ყოველთვის მიყვებოდა და უპირატესობაც აკაკის დავეთანხმები, რომ საქართველოში ქალს ერგო. ჩვენ ასეთი ბედის ქვეყანა ვართო. კაპიტონესთან როგორ ფიქრობთ, თანამედროვე მამაკაცები ქალის როგორც ხატის აი ამ კონკრეტულ მხარეს დღეს ამჩნევენ თუ არა? იცით, როგორი შეკითხვაა, გიორგი. უნდა ამჩნევდნენ, მაგრამ ჩვენს ქვეყანაში განათლების დეფიციტი ჯერ კიდევ არის. ჯერ კიდევ სამუშაოა ბევრი ცნობიერების ამაღლების კუთხით. ვინ ვართ ჩვენ? ვინ არის ქალი? ვინ არის მამაკაცი? ძალიან თუ დავაკვირდებით, ჯერ კიდევ ფართოდ განიხილება ხო ის საკითხი, რომ ქალი სამზარეულოს თვის მოვლენილი არსებაა. და აი ასეთი მამაკაცი რა თქმა უნდა ვერ დაინახავს ქალს ვერც ხატებას მისას, ვერც მის როლს და დანიშნულებას და შეიძლება საზოგადოებრივ ასპარეზზე გამოსულ ქალსაც უთხრას, რომ რა უნდა ახლა ამას რატო ლაპარაკობდა, რა უნდა ქალს პოლიტიკაში, თქვა შეიძლება თქვას რა უნდა ქალს საჭესთან. ეს არის გზა მარტივი, როცა არ გინდა გაზრდა საკუთარი თავის, როცა არ გინდა განათლების მიღება. არა აქვს ამას მნიშვნელობა ეპოქას, წელს, ასაკს. განათლების მიღება ყოველთვის უნდა გინდოდეს. გაზრდის სურვილი ყოველთვის უნდა გქონდეს. ვინ არის ამის დანახვის სურვილი უნდა გაგაჩნდეს და ცოტა ამის დეფიციტი არის რა თქმა უნდა. დიდი ხნის წინ საქართველოში ქალი იყო ემანსიპირებული და არ ვიცი, ეხლა რატომ დადგა, რატომ არის ამის ასე ხშირი აფიშირება, რომ ჩვენ ვართ ჩაგრული ქალები, საჭიროებთ გათავისუფლებას, რაღაცა გასაცოდავებული ტონით საუბარი. კი, ნამდვილად უხერხულია, იმიტომ რომ 21 საუკუნის ქალი და არა მარტო 21 საუკუნის ქალი, ადამიანი ზოგადად უნდა იყოს თავისუფალი. ამიტომ ფიქრობ, რომ გადაჭარბებულია შეფასება და რეალური სურათი არის სხვაგვარი. ნამდვილად ვფიქრობ, რომ გადაჭარბებულია, იმიტომ რომ ქართულ მართლმადიდებლური რელიგია არ ზღუდავს ქალის უფლებებს, არც მოვალეობებს, არც ჩვენი კანონმდებლობა. ერთია დოგმატი და მეორეა მისი აღსრულება. რა თქმა უნდა, დააშავებს ქალია თუ კაცია, დაიშჯება. არ დააშავებს, უნდა სამსახური მაგალითად ქალია თუ კაცია, იმუშავებს. არც ერთ სამსახურში არ არის იცით, შენ ქალი ხარ და აქ ვერ. არ არის ასეთი მიდგომა და კიდევ ვიმეორებ, ეს ცოტა ჩვენშია პრობლემა. ცნობიერების ამაღლებას საჭიროა. ამ კითხვას, რომ ძალიან ბევრ მსგავს მანკიერ გამოცდილებას უკავშირებენ ქართულ ტრადიციას, რომელიც აბსოლუტურად არ შეესაბამება სიმართლეს და სწორედ ამის გაბათილებას ვცდილობ თქვენთან საუბრისას, რომ ეს ჭეშმარიტი და არა ქართულია. არ არის, მე ვერ დავეთანხმები და ვერ ვიტყვი იმას, რომ ადამიანს ვისაც არ უნდა ჩაგრა, ის დაიჩაგრება, დაიჩაგრავს საკუთარ თავს. პირიქით, აი ეკატერინე გაბაშვილი წერს ერთ-ერთ წერილში, რომ მე ჩემს ოთახს პატარა ჭუჭრუტანა გავუკეთე და იქიდან შევძელი გამომძვრალიყავი. დიდი ოჯახი ჰყავდა მას. და წარმოიდგინეთ, ესე იგი შეიძლება ხო სადღაც მოძებნო ყველანაირი ჭუჭრუტანა პირობითად და თავი გაითავისუფლო. ადამიანებს ვუთხრათ, რომ აქვთ არჩევანის თავისუფლება. გავუმიჯნოთ ტერმინები მონობა და მორჩილება. მორჩილებით შეიძლება ბევრი რამ გააკეთო. მორჩილება სიყვარულია და სიყვარულით დათმო ბევრი რამ, მაგრამ არა მონობით. მონობა სხვა რამეა. ასე არიან ქალები, რომლებიც თავს იწონებენ, რომ აი მორჩილები არიან და ამ დროს მორჩილები არ არიან, ისინი მონები არიან და აი ვერ ხვდებიან, რომ ეს არ არის მორჩილება. მორჩილების სარჩული სიყვარულია. მორჩილების გზა სიყვარულის გზა, უნდა გაიარო სიყვარული და მიაღწიო მორჩილებას. ალბათ ამ გზას ყველაზე მკაფიოდ ასწავლის რელიგიაც. კი. გეთახმებით აბსოლუტურად შეფასებებში და მეჩვენება, რომ ჩვენი წარსულის მიმართ უხერხულობის შეგრძნება უნდა გქონდეს მაშინ, როდესაც საუბრობ, რომ საქართველოში არ არსებობს ქალის პატივისცემა. უხერხული არის, როდესაც გიწევს მტკიცება, რომ ხარ ქალი და რომ შეგიძლია. იმ ქვეყანაში, სადაც იყო წმინდა ნინო და შეძლო ის, რაც შეძლო, იმ ქვეყანაში, სადაც ქეთევან დედოფალი იყო, სადაც შუშანი კი იყო, სადაც თამარ მეფე იყო, გიწევდეს იმის თქმა, რომ
შენ თავისუფლება გინდა ან რაიმე სითხო, რა თქმა უნდა უხერხულია. ჩვენ დიდი ისტორიის მქონე ქვეყანა ვართ, იცით და რა გზები გაგვივლია, ხო? რა გზა გავიარეთ. არც ერთ კონტექსტში არ ყოფილა საქართველოს ქალის გარეშე. არც ერთ კონტექსტში საქართველოს ისტორიის მანძილზე. მთელი ძველი აღთქმის კონტექსტი, წითელი ხაზიც ეს არის ქალის დანიშნულება და როლი, რომ თესლი დედაკაცისაი შემოსრავს თავსა გველისასა. ქალმა უნდა დაამარცხოს ბოროტება. ამიტომ რა თქმა უნდა უხერხულია, რომ გადაცემაც კი უხერხულია, ქალებს ცალკე და გადაცემა ეძღვნებათ, ქალებს თან ისმის ასეთი კითხვები, რა შეგიძლია შენ, როგორ დაგიხ, როგორ გაგათავისუფლო. ძალიან უხერხულია, იმიტომ რომ არის ამ ქვეყანაში ქალი თავისუფალი. გადადგინა ბიჭები, უნდა მოძრაობდე მუდმივად, უნდა ვითარდებოდე მუდმივად, უნდა ათვითცნობიერებდე შენს როლსა და დანიშნულებას საზოგადოებაში, უნდა იყო ჩართული პროცესებში, თუნდაც იმიტომ, რომ მომავალ თაობას ზრდი და ამას ქალის მეტი ხო ვერავინ აკეთებს. მომავალი თაობის გაზრდა ხომ ეს უშუალოდ ქალისვალია. და წარმოიდგინეთ, თუ ამას გაეთიშები, რა თქმა უნდა, რჩები მხოლოდ დედა და დედასთან გექნება ეს კითხვები. აუცილებლად გექნება. ამიტომ დედა რომ იყო კარგი, რომ იყო მომავალი თაობების გამზრდელი, ყურს უნდა უგდებდე მუდმივად შენი ქვეყნის, შენი სოციოპოლიტიკური მდგომარეობის გულისცემასა და მაჯის ცემას. ალბათ სწორედ აი აქ დაშვებული ხარვეზების შედეგია მოძალადე მამაკაცები, რომელიც არ ვიცი რამდენად მრავლად არის ჩვენ სოციუმში, თუმცა ფაქტია, რომ უხვად საუბრობენ ამაზე. ძალადობა ხომ სისუსტეა ერთგვარად და აქედან დავიწყოთ, რომ მოძალადე ადამიანი სუსტია. და თუ მივად თქვენ დასმულ კითხვას გავყვებით, რთულია რა თქმა უნდა, რომ თქვა, რომ ამდენი მამაკაცი საქართველოში სუსტია, ხო? იმიტომ რომ ვინც მოძალადია, არა აქვს მნიშვნელობა, მე არ მიყვარს ლაპარაკი და შემატყობდით ალბათ ესე განყენებულად ქალი და კაცი. ადამიანს გულისხმობ, მოძალადე შესაძლებელია იყოს როგორც ერთი, ისე მეორე მხარე, ხო? ამიტომ ის ვინც მოძალადია, ქალი იქნება თუ კაცი, სუსტია. იმიტომ რომ იქ სადაც ადამიანს განათლება არ ყოფნის, იწყება უკვე ძალადობა. გადადის იერიშზე და გაყენებს ფიზიკურ თუ არა მარტო სიტყვიერ შეურაცხყოფას და ეს ყველაფერი ძალადობაა, ხო? ამიტომ არის რაღაცა ჩვენი ბრალიც, არის რაღაცა ქალების ბრალიც და არის ის ეკატერინე გაბაშვილი რომ ამბობდა, ჩვენ ქალებიც ავხმაურდით. უნდა დაანახო საკუთარი თავი ყველას შენს ირგვლივ მყოფ ადამიანებს შენი ჭრილით, შენეულად, არავისი მიბაძვით, არავისნაირად, შენეულად, იმიტომ რომ ყველა ადამიანი ხო ინდივიდია, ასია ქალიც, ხო? ყველა ქალი საინტერესოა თავისი ცხოვრებით, თავისი ოცნებებით, ფიქრებით, ქალი დედა შვილს ზრდის და უამრავი წუთის განმავლობაში სხვადასხვა ფიქრი უტრიალებს თავში. აი ეს უნდა დაანახო საზოგადოებას. აბდონ ესთან რა იყო მე-19 საუკუნის მეორე ნახევარი? ეს იყო ერთგვარი ჰორიზონტიდან შემოჭრილი გავლენების შედეგი, თუ ეს იყო საქართველოს შიგნით ცნობიერებაში განვითარებული პროცესების ერთგვარი აფეთქება? იცით, მე-19 საუკუნის მეორე ნახევარი იყო სრულიად ახალი ერა. აქედან დავიწყოთ. ჯერ იმიტომ, რომ საფუძველი ჩაეყარა. არა მხოლოდ საქართველოში. არა მხოლოდ საქართველოში. თელს მსოფლიოში, იმიტომ რომ პირველი ვიტყვი, რომ საფუძველი ჩაეყარა ისეთ იდეოლოგიას, როგორიც არის ლიბერალიზმი. ეს ერთი. მეორე, ეს იყო ორივე. აფეთქებაც და რა თქმა უნდა გავლენაც, იმიტომ რომ მაშინდენ ჟურნალ გაზეთებს თუ თვალს გადავავლებთ, აი დროება მაგალითად, ხშირად იბეჭდებოდა ევროპელი ქალების სწავლა-განათლების საკითხთან დაკავშირებული წერილები. გამოქვეყნებულია სტატისტიკაც, მაგალითად, აი რამდენი ქალი სწავლობდა სამედიცინოზე, რამდენი ქალი იურიდიულ ფაკულტეტზე. ეს აძლევდა ერთგვარ სტიმულს ქართველ ქალებს, რა თქმა უნდა, იმისა, რომ გაერღვიათ ეს დახშული სივრცე, გამოსულიყვნენ საზოგადოებრივი ცხოვრების ასპარეზზე და ეთქვათ, რომ ჩვენც გვინდა სწავლა, ჩვენც გვინდა განათლება. აი, მაგრამ ამას უნდოდა რა თქმა უნდა დაწყება ამ საქმეს საფუძველი და ის ქალები ეკატერინე გაბაშვილი, ანასტასია თუმანიშვილი, ეკატერინე მელიქიშვილი, ბარბარე ჯორჯაძე და ბევრი ჩამოთვლა შეიძლება კიდევ. სწორედ ეს ქალები არიან ისინი, ვინც
გამოვიდნენ საზოგადოებრივი ცხოვრების ასპარეზზე თამამად. Რატომ თქვი თამამად? Მათ იცოდნენ, რომ შეხვდებოდათ წინააღმდეგობები. Მათ იცოდნენ, ხო, ანასტასია თუმანიშვილი, როდესაც ხელთუბანში, სოფელ ხელთუბანში, გორის რაიონია, ხსნის სკოლას, მან იცის, რომ იმ სკოლა არ გადაივსება მეორე დღეს, იქ სწავლის მოსურნე ახალგაზრდებით, ხომ? იქ უნდა გლეხებს ცნობიერების ამაღლება, რომ თქვენ შვილს შეუძლია განათლების მიღებით მეტი რამ მიიღოს კიდევ. ირჩინოს თავი, გლეხები მიწის გავლით მიდიოდნენ თავის რჩენაზე, დახვნა, დათესვა, სკოლაში რომ გამოუშვა ბავშვი, ეს დროს კარგავს და ვერ მეხმარება მიწაზე მუშაობის დროს. ეს იყო მთავარი ტკივილი გლეხებისა. რა თქმა უნდა, ეს იცოდა ანასტასია თუმანიშვილმა, რომ იქ ძალიან ბევრი სამუშაო იყო ჩასატარებელი და სწორედ ეს არის უშიშრობა, გაბედულება, რომ ეს არ შეუშინდა და ბოლომდე 14 წელი ჰქონდა მას იქ სკოლა და მუხლჩაუხრელად იშრომა იმისთვის, რომ იქ ბავშვებს მიეღოთ სწავლა განათლება. თუ დავაკვირდებით, რა სითხოვენ დღეს ქალები, მაშინ ნამდვილად საჭიროებდა სივრცე გარღვევას, ნამდვილად საჭიროებდა ხმამაღალ სიტყვას ქალის ხმა, ნამდვილად იყო საჭიროება იმისა, რომ ქალს დაემტკიცებინა, რომ ის იყო საზოგადოების სრულფასოვანი წევრი. მას ჰქონდა განათლების უფლება, მას ჰქონდა სწავლის უფლება, მას ჰქონდა ხმის მიცემის უფლება. დღეს რას ვითხოვთ ჩვენ დღეს? აი ამ თუ გავარკვევ კითხვას, რას ვითხოვთ? დღეს ვითხოვთ თავის უფლებას? მე ვუპასუხებ მარტივად, რომ ვართ თავისუფლები დღეს. დღეს ვითხოვთ ხმის, ვთქვათ, ხმის მიცემის უფლებას? გვაქვს ხმის მიცემის უფლება? დღეს ვითხოვთ განათლების უფლებას? გვაქვს ამის უფლება? მაშინ ეს შეზღუდული იყო. შეზღუდული იყო ერთი რამის გამო, სოციოპოლიტიკური მდგომარეობის გამო, ეკონომიკური მდგომარეობის გამო, იმ სოციოლოგიური სიდუხჭირის გამო, რაც იმ ეპოქამ მოიტანა, იმიტომ რომ ოჯახს უნდოდა კვება ელემენტარული და ოჯახი ერთად შრომობდა ამისთვის, მიწაზე ერთად მუშაობდა, მიწასთან ერთად მუშაობდა ოჯახი, ერთად ხნავდა, ერთად თესავდა, ერთად მოყავდათ სარჩო ყველას. ამიტომ მათ ჭირდებოდა ცნობიერების ამაღლება, რა შეეძლო განათლებას. და ეს ხომ არ არის ღირებულებების ცვეთა, ჭეშმარიტი ღირებულებების ფუნდამენტის, რომელზეც ოჯახი არის დაფუძნებული და უნდა იყოს ბუნებრივია. თქვენი საუბრის შემდეგ შეიძლება განცდა, რომ 21 საუკუნის ჩვენი რეალობის ლოკალური სივრციდან ამოვდივარ ამ შემთხვევაში, ქალთა პრობლემები მეტად მატერიალისტა და წარსულში მეტად წინ იყო წამოჭრილი სულიერი საკითხები და მასთან ასოცირებული პრობლემები. ეს არის გადაჭარბებული ჩემი დამოკიდებულება და შეფასება, თუ აქვს ლოგიკური საფუძველი. მე მგონი, აი ზუსტად ეს არის განსხვავება. ისინი იბრძოდნენ საზოგადოების ბედნიერებისთვის, მომავლის ბედნიერებისთვის. და დღეს ასე ხო არ ვაკეთებთ ჩვენ? თითქოს კი ვიბრძვით, ახლა მეც. თუმცა ადამიანის ბუნება ხომ შინაგანად სადღაც მარცვალ მაინც აგებულია ეგოიზმზე. რამდენად სწორი და გამართლებულია ქალის ცხოვრება მიეძღვნა ჯგუფების, საზოგადოების ინტერესებს და უკანა პლანზე იყოს მისი პირად? თუ არ აგაქვს პირადი ბედნიერება, ვერც სხვისი ბედნიერებისთვის ვერ იბრძოლებ. ის ქალები, ვინც ბრძოლობდნენ საზოგადოების ბედნიერებისთვის, ბავშვების სწავლა-განათლებისთვის, ვთქვათ, გლეხების ცნობიერების ამაღლებისთვის, ამ ხალხს ყოველას ჰქონდა თავისი პირადი ბედნიერება. ეს ყველაფერი აქედან იწყება. ვერაფრით ვერ შეძლებ იმას, რომ შენ არიყო ბედნიერი და სხვას ეუბნებოდე, რომ მე უნდა გაგაბედნიერო შენ. და სამყარო შეცვალო, თუ ეს ტრანსფორმაცია არ აგაქვს შინაგანად. შენი მათ თავიანთი, აი ეკატერინე გაბაშვილმა იგივე, ბარბარე ჯორჯაძემ, ანასტასია თუმანიშვილმა, თუ იმ ყველა ქალმა, ვინც მე ჩამოვთვალე, თავიანთი პირადი ცხოვრებით შეძლეს, რომ ყოფილიყვნენ საზოგადოების სრულფასოვანი წევრები. სამაგალითო იყო მათი ცხოვრება. და როდის არის სამაგალითო ცხოვრება? როდესაც შენ ხედავენ შენს უკანაც. ვინ დგას შენს უკან? ვინ არის შენ? საიდან მოდიხარ შენ? ასე ხო არ არის მოხვიდე და მოუწოდო საზოგადოებას, რომ იცით, მე თქვენ უნდა გაგაბედნიაროთ, მე თქვენ უნდა გაგიხსნათ სკოლა. არც არავინ დაგიჯერებს ამას, ხო? ამიტომ ისინი თავისი ცხოვრებით მოვიდნენ საზოგადოებრივი ცხოვრების ასპარესზე. და ეს ასია, შენი პირადი ცხოვრებით უნდა წარუდგე ყველა ადამიანს. განყენებული ცალკე პროცესი არ არის.
მთლიანობაშია, როგორც განყენებული ცალკე ქალი არ შეიძლება იყოს, მთლიანობაშია. და აი ამ მთლიანობაში რომ განყენდა ქალი, სწორედ მაგიტომ თქვა ეკატერინე გაბაშვილმა, რომ უნდა ავხმაურდეთ, რომ არ შეიძლება განყენებულად იდგე. და ეს ქალია, ეს კაცია და ესე მოხდეს ამის განსაზღვრა, ეს ამის საქმეა, ეს ამის საქმეა. ჩვენი საუბრის დასასრულს ქალბატონო ნესტან, მინდა თქვენი პერსონალური ემოცია მოვისმინო, როდესაც საქართველოზე ვსაუბრობთ, რომელია წამყვანი და მნიშვნელოვანი, ქალი თუ დედა? იცით როგორი, ქალი და დედა ასე ორი ერთობლიობაა, იმიტომ რომ შეუძლებელია გაყოფა, მაგრამ თუ დედა არის საწყისი და რა თქმა უნდა დედა არის საწყისი, რა თქმა უნდა დედა. და ჩემი პირადი დამოკიდებულებაც ასეთია. ქალი უნდა იყო დედა, უნდა იყო კარგი დედა. უნდა იყო პროფესიონალი დედა. ხო, ახლა რაღაც მიღებულია ეს სიტყვა პროფესიონალიზმი. თუ კი სადმე უნდა გამოაჩინო შენი პროფესია, თუ კი სადმე უნდა გქონდეს პროფესიონალიზმი, უნდა გქონდეს დედობაში სწორედ. ეს კარგი დედობა განსაზღვრავს შენს კარგ ქალობას. ხო, ეს აღარ მინდა მოვიყვანო იმ დიდი წერილებისა და საზოგადო მოღვაწეების შეფასებები დედასთან დაკავშირებით, ხო, კარგი შვილების გამზრდელი დედა, რომ ღმერთადაც არის მიჩნეული. ამიტომ ვერ აქ არჩევანს ისეც ვერ გავაკეთებ, რომ ვინმესთვის ეს უცხო იყოს, ან რაღაცა გამორჩეული პასუხი მიიღოთ. რა თქმა უნდა დედა. ამიტომ ის რაც მე ვთქვი ქალზე ზოგადად და ვისაუბრე, აქ ჩემ ცნობიერებაში განიხილებოდა ყველა დედა და არც ერთი ცალკე განყენებული ქალი. ალბათ სიმბოლურია ჩვენი შეხვედრის ადგილიც დღეს და ყველაზე მკაფიოდ ალბათ ის ანარეკლები, რომელიც ანასტასია თუმანიშვილს უკავშირდება, სწორედ აი ამ ადგილზეა გაშლილი და ის ემოცია, რომელიც თქვენ მოგაქვთ აჭარის ტელევიზიის მაყურებლისთვის არის ფასდაუდებელი. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ბიომეტრიის სტუმარი ხართ დღეს. უღრმესი მადლობა თითოეული სიტყვისა და პასუხისთვის, იმ გულწრფელი ემოციისთვის, რომელიც გვაჩუქეთ, იმ დროისთვის, რომელიც დაგვითმეთ. ძალიან დიდი მეცვიტოვებ, რომ თქვენ კვლავ იქნებით ჩემი გადაცემის სტუმარი და გავაგრძელებთ ძალიან საინტერესო საუბარს ძალიან მნიშვნელოვანი თემების ირგვლივ. მადლობა მოწვევისთვის, მადლობა იმისთვის, რომ ამ საკითხით დაინტერესდით და ქალის როლი და დანიშნულება საზოგადოებისთვის კიდევ ერთხელ გავაჟღერეთ, რომ ქალს აქვს თავისუფლება და უნდა რომ მოუფრთხილდეს ამ თავისუფლებას, მოუაროს და მთავარი რაც არის, აღიაროს თავისუფლება. ძალიან დიდი მადლობა.